ჩვენ მართლა სოლიდარობას გვიცხადებს, მე მგონი მთელი ქვეყანა. და თუ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ქართული ოცნების მხარდაჭერიც, აი დარწმუნებული ვარ. რა უნდა ვთქვა, ირაკლი ღარიბაშვილი ჯალათი უნდა წავიდეს სახლში და გაყვეს მას თავისი მინისტრები. ჯობია ბიძინა ივანიშვილმა დააგოროს მისი თავი ხვალ 12 საათამდე. თორე ხალხი ჩვენ ყველა ერთად დავაგორებთ ბიძინა ივანიშვილის ლისტავს. იმ შემთხვევაში თუ 12 საათამდე არ გადადგება ირაკლი ღარიბაშვილი. ჩვენ ისევ შევიკრიბებით 6 საათზე და ეს იქნება პარტომაში უფრო პარტო. იმ დღეს ჩვენ ვერც იმდენად დასტრესილები ვიყავით. არც ვიცოდით რას შევბოდით. უბრალოდ ვთქვით რომ მივიდეთ პარლამენტთან, ამიტომ ეს არის პროტესტის ადგილი და გვინდოდა ჩვენი აღშფოთება თუ რაც იყო ეს გამოგვეხატა, მაგრამ ხვალ უკვე იქნება ორგანიზებული. უფრო მასშტაბური და უფრო დიდი.